Ormagi standartebit khelmzvanelobs kveqnis prezidentits is jurnalistebtan mimartebashi ukve sheuraqopazets gadadis mis frazeologias daematas sitqa amazrzenits tumtsa ori absoluturat ertnaeri shetsdomis gamo prezidenti mkholod imarxs akritikebs romelits khelisuflebis dakvetebs arasrulebs politikuri partiis satelevizio arxi ase moguxsenia gushin sakartvelos prezidentma tumtsa imave shetsdomis gamo sva telekompaniisvis partiuli arxi ar uzodebia tu ratom amas gianodiats ki khsnis ges dilit ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის სატელევიზიო არხმა გამოაცხადა, რომ რუსეთის ძალება, რომელიც დაბომბეს ჩვენი ტერიტორია, რომ თურმე რუსეთის არმია მოქმედებდა სრულიად კანონიერად საქართველოს ტერიტორიაზე. მათ შეუძლია თქვა, რაც უნდათ, რაც არ უნდა ამაზენ და საზიზღარი იყოს ეს ყველაფერი. მაგრამ რაღაც ელემენტარული ღვთისმიერება, რაღაც ერთი იოტისოდენა წესიერება მაინც არ უნდა გაგაჩნდეს? ეს განცხადება საქართველოს პრეზიდენტმა 8 აგვისტოს მეცხრე არხის მისამართით იმ მექანიკური შეცდომის გამო გააკეთა, რომელზეც არხმა ბოდიში ჯერ კიდევ მიხეილ სააკაშვილის განცხადებამდე რამდენიმე საათით ადრე მოიხადა. ზუსტად იგივე ინფორმაცია ტელეკომპანია იმედზე 7 აგვისტოს გავიდა, თუმცა პრეზიდენტს იმედზე არაფერი უთქვამს, რადგან აკრიტიკებს პრეზიდენტის შერჩევითობის პრინციპით მედია საშუალებებს. უმრავლესობის წევრებს და პოლიტიკოსებს ამაზე საკუთარი მოსაზრებები აქვთ. პრეზიდენტი არ უნდა იყოს რომელიმე პარტიის კუთვნილება, არ ვიცი, ვერ გეტყვით, შეიძლება იმედი ვერ ნახა, ალბათ ნახავს და მე ვფიქრობ, რომ მსგავსი განცხადება თუ იმედის სიუჟეტში ასეთი რამ გავიდა, მან ასევე უნდა გააკეთოს. ეს ეს უნდა კითხოთ, ვისთვის მისაღები იქნება თუ არა ეს ბოდიში. ჩემთვის აღმაშფოთებელი იყო იმდენად, ვერ ამდენად ეს აღმაშფოთებელი იყო პრეზიდენტისთვის, იმიტომ რომ ემოცია მქონდა. ზუსტად იგივე, მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებთ. მე მოვისმინე, რომ თქვენ მოგიხდიათ ბოდიში და გეუბნებით, ძალიან კარგი, რომ ბოდიში მოიხადეთ. თავრობის ყოფილი წევრი და პოლიტოლოგი გიანოდია პრეზიდენტის ორმაგ სტანდარტს იმით ხსნის, რომ ტელეკომპანია მეცხრე არხი მიხეილ სააკაშვილისთვის ბიძინა ივანიშვილთან ასოცირდება. იმედი კი მის მეგობარს გიორგი არველაძეს ეკუთვნის. იმედისგან ის არ ელის ვთქვათ ისეთ პოზიციების გახმოვანებას, რაც მისი საწინააღმდეგო იქნებოდა, მაგრამ რეალობა არის, რომ მეცხრე არხი ახმოვანებს ოპოზიციის პოზიციას და იმედი ახმოვანებს თავრობის პოზიციას, ასე რომ ბუნებრივია, რომ ის არ ელის იმედისგან, რომ ეს ტელევიზია მისგან მისთვის მიუღებელ პოლიტიკურ პოზიციებს გაახმოვანებს. ქართული ოცნების წევრი სოზარ სუბარი მიიჩნევს, რომ პრეზიდენტმა ან უნდა აღიაროს, რომ იმედი მისი არხია, ან ზუსტად იგივე სალანძღავი ტექსტი, რაც მეცხრე არხის მისამართით გააკეთა, იმედის მიმართაც უნდა გაიმეოროს. ტელეკომპანია იმედზეც გაიმეოროს იგივე სიტყვები, გამომეორებ ამ შემთხვევაში რა უნდა თქვას თავის ყოფილ თანაგენ გუნდელზე და იმედზე, რომ ამაზრზენი და საზიზღარია ეს ყველაფერი, რასაც აკეთებს იმედი და იოტისადენა წესიერება მაინც უნდა გააჩნდეს მის დირექტორს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მეცხრე არხის შეკითხვაზე თუ რატომ გალანძღა პრეზიდენტმა შერჩევითობის პრინციპით მხოლოდ მეცხრე არხი, მაშინ როცა იმედზე იგივე ტექსტი ერთი დღით ადრე გავიდა, კომენტარს არ აკეთებენ. მეცხრე არხმა იმავე შეკითხვის დასმა ახალციხეში საქართველოს პრეზიდენტისთვისაც სცადა, თუმცა დაცვამ ჟურნალისტ მასთან მიახლოების საშუალებაც კი არ მისცა.